Ama bir çönü var, tenek suluk ne işler varsa Ama kıl da rakhtı bu akla kadar kötü Ama kıl da o tıkı kutu tutsun, şu konu da ocağı sakır da broski Da nu var çakmalı sadı mokhu delik ama adam Nu full tere da udet samdreşi Nasıl kuağız çocuğu bitti ori mankana Me samme da me otkız gökleba zali ama adam Хода, кауса себе, хода, себе, там медикации. Да, моклет, озад кацы ватамашев, 3 миллион с 6 кацы да ахлап. Да, гатамашев, ба хутас ата себе. Ну, ожак шам сасулав, да, сачи жоу там. Хан конет, сатан конет, озад и конет, а сахили жаи цвалот. და როდესაც მოხვალთ ასაბნიანკზე, ასაბნიანკი არის 21 ასაბნიანკი. ნუ ჩვენ ასაბნიანკი არის 21 ასაბნიანკი და მაგ მდებარეობს აი აქ. აი ამის მაღლა რა კაცი მეორე აპირდება. საქართველოს მაღლა სადაც არის მაგ მაღლა. როდესაც აქ მოხვალთ 21 ასაბნიანკზე, გამოგიყვანთ აქ ან ჩაგიყვანთ. კორტებზე და ნუ ერთი მივიღებ ხახში ყველას ვინც მოხვალთ. მოგცვით ასევე დრესკოდს არის ასევე ნარაღი ტყვიები, ბრონები. ნუ აპირებს შევიდეთ მაფიაში. აგასაც, როდესაც აქ მოხვალთ გაგაცხოთ რა და რა ვორ. მაგრამ მაფიაში თუ შევარჩი ვარ ჯორჯიან მაფიაში წესი და ხვალანზეგ და რა ყველას გეუბნებით ასევე ნიქსის ოლოფეიზე და ასევე ჩვენს ოჯახში 21 ასობიანს.